ჯერ დასადგენი ეს პოლიციელები საიდან გაისრო მაგარ? ვისგან გაისრო ეს უნდა დავადგინოთ? და ვინ აშანტაჟებდა რომ გინდა თუ არა გამოიყვანე? მეგობარი და მიიყვანა იქ. ის არ არსებობს იმ კაცს, ჩემ შულს გამოიყვანა რომ შეებარებია, იმისთვის და ეთქვა რომ ამოკალით. ეს არის გამორიცხული. გამოიყენეს ჩემი შვილი და დაასანტაჟეს და გამოაყვანეს. ჩემ დაცვის ყოფილი სულად უკანონოდ არის დაკავებული. მას ედავებიან რომ არასწორი ინფორმაცია მივაწოდეთ საგამოძიებო ორგანოებს და რამდენად არასწორი ინფორმაცია მივაწოდეთ. ეს უკვე გაირკვევა სულ ახლო ეს ხანში, როდესაც ჩვენ ოფიციალურად ბრალს წარგვიდგენთ და შემდეგ უკვე მოხდება სასამართლო პროცესების განხილვა.